გამარჯობათ. ფერადი ჩრდილები კიდევ ერთ ახალ ჩრდილს შემოგთავაზ. ეს არის მშობელთა და შვილთა ურთიერთობის პრობლემა. ჩვენ ადამიანებს გაჩენის დღიდანვე დაგვენათლა პრობლემები და მიზანსწრაფვა მის მოსაგვარებლად. მეტნაკლებად ვახერხებთ კიდეც მის მოგვარებას. წინააღმდეგ შემთხვევაში კაცობრიობა ვერც იარსებებდა. თემა, რომელიც ჩვენი დღევანდელი გადაცემისათვის ავირჩიეთ, მეტად აქტუალურია და ხანდახან მტკივნეულიც. გავიხსენოთ, რომ შეურიგებელი ბრძოლა მიმდინარეობდა მე-19 საუკუნის 70-იან წლებში ძველი თაობის, ეგრეთ წოდებულ მამებსა და ახალი თაობის, ანუ შვილებს შორის. თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ დღევანდელი გადასახედიდან ეს მე-19 საუკუნის დიდებული ნიჭის ჭეშმარიტი მარათონია, რომელსაც საფუძვლად ლიტერატურული ბრძოლა ედო. ბრძოლას კი მოსაზრებათა და შეხედულებათა სხვადასხვაობა განაპირობებდა. მართალია, დღევანდელი პრობლემისაგან განსხვავებული მიზეზია, მაგრამ მთავარი ისაა, რომ როგორც მაშინდელ თაობებს, ისე დღევანდელსაც ერთმანეთის რაღაც არ ესმით. კონფლიქტური სიტუაცია თუ გქონიათ შვილებთან და უმეტესწილად ვის ედება ამაში ბრალი, მშობელს თუ შვილს? ჩემი შვილებთან არასოდეს არ მქონია ესეთი კონფლიქტური სიტუაცია. ისინი კარგები იყვნენ სწავლაში, ყოფაქცევაში. ისე რა ვიცი, კარგი დედაშვილობა მქონდა ყოველთვის. სიტყვით დღევანდელ თაობაზე ძალიან პრეტენზიული თაობა მოდის თუ პირიქით? არ არის პრეტენზიული. ასეთი პირობებში ცხოვრობს პირიქით ეს თაობა გმირი არის, რომ ყველაფერს უძლებს. თავის დროზე შუქი გვინდა, წყალი გვინდა, მოვლა ხო გვინდა, ეს ყველაფერი აკლია დღევანდელ თაობას. სამსახური დაკავებული არ არიან. ისე რომ კარგი თაობა, გმირი თაობა, რომ ამდენ რამეს უძლებს. თვითონ ახალი თაობის მოთხოვნას განაპირობებს მე მგონი დრო. და ჩვენ შეიძლება ძველი მერქვას მე რა, აი გვეჩვენება რომ პრეტენზიულია მათი მოთხოვნა ჩვენთან. ისინი დროს უწყობენ ფეხს, მე ასე მგონია ყოველ შემთხვევისათვის და აი ჩვენც უნდა შევეწყოთ იმ დროს, მაგრამ რა არის იცით, აი მე ახლა თუნდაც აი მოდაზე, თუნდაც ჩაცმაზე, ვთქვათ ელემენტარულად მაქვს საუბარი. რა არის იცით, აი ჩვენი ზნეობრივი არ უნდა დავკარგოთ. მამათა და შვილთა ბრძოლა ოდითგანვე იყო და იქნება. თაობათა შორის ბრძოლა ეს ძალიან ისეთი საკითხია, რომ აუცილებელია. არის უფროსის თაობა და უმცროსის თაობა ხშირად ერთმანეთს ვერ უგებს, მაგრამ ეს არ უნდა იყოს რაღაცა სხვართ გადაცილებული ალბათ. ახალი თაობა ძალიან კარგი მოდის ჩემი აზრით. აი ვინც უკვე ასპარეზია გამოსული, სკოლა დამთავრებულია, ისინი შესანიშნავი განათლებული თაობა ჩვენს დროს სულ სხვა ცხოვრება იყო ალბათ. ეხლა რომ უყურებ ეს სკოლა დამთავრებული, ინსტიტუტ დამთავრებული ბავშვები ძალიან ბევრს აკეთებენ. ენა შესანიშნავად იციან, ტექნიკა იციან და ჩვენებიც ალბათ ესეთები წამოვლენ, აი ამათ მე-7 კლასელები არიან. პრეტენზიულებიც არიან, რა თქმა უნდა, ცხოვრება მოიტანა, სხვანაირად არ შეიძლება. როდესაც ჩვენ შვილებს ვზრდით, ნეფსით თუ უნებლიეთ ვამახინჯებთ მათ. ნუ გაგიკვირდება და ნურც შეძრწუნდებით. ეს ბუნებრივი და ჩვეულებრივი პროცესია. ყოველი პიროვნება კი განუმეორებელი, უნიკალური ინდივიდია. ყველას გოლგოთისაკენ თავისი სავალი გზა და ნირვანაში გადასვლის თავისებური მეთოდები აქვს. და ცდებიან მშობლები, როცა შვილებს იქით უთითებენ, საიდაც თვითონ ვერ შეძლეს სვლა. იმ ტვირთს აკისრებენ, რომლის ზიდვაც თავად ვერ იტვირთეს და იმას ასწავლიან, რისიც გულის სიღრმეში თვითონ მაინც და მაინც არ სჯერათ. გქონია თუ არა კონფლიქტური სიტუაციები მშობელთან და აი თუ გქონია ვისი მიზეზით იყო ეს? კი, როგორ არა ადრე ოღონდ უფრო ბავშვობაში მიზეზი შეყვარებულობის გამო რა. და აი თქვენი მშობელი სათანადოდ აფასებდა თუ არა თქვენს სურვილებს, თქვენს მოთხოვნილებებს თუ არა იგრძნობოდა ეს დროის გავლენა? იცი რა, ის მისი თვალთახედვიდან აფასებდა და მის თვალთახედვიდან ის მართალი იყო, მაგრამ მე ჩემი თვალთახედვიდან მეც მართალი ვიყავი და იგრძნობოდა რა, ის მისი თაობის ინტერესებით იყო და მე ჩემი თაობის ინტერესებით. კი მქონია, რა ვიცი. ალბათ მშობელმა ვერ გამიგოან რამე, რა ვიცი. სიტუაციები ბევრი მქონდა, მაგრამ მიზეზი არ ვიცი ვის იყო, ალბათ ჩემი იყო უფრო მეტად. კონფლიქტური სიტუაცია მშობლებთან არ მქონია, ვინაიდან
ძალიან შეგნებული მშობლები არიან და ყოველთვის ვახერხებ, რომ ურთიერთგაგების საფუძველზე მოვაგვარო ყოველგვარი პრობლემა. მე მგონი ყველა ასე უნდა აკეთებდეს. მშობელთან ის უფროსია და რაღაც დათმობას საჭიროებს და დათმო. მე მგონი აი ურთიერთდათმობის საფუძველზე მოწესრიგდება ყველა პრობლემა. კონფლიქტები რა თქმა უნდა გქონია და საკმაოდ ბევრიც ალბათ ჩემი აზრით შეუძლებელია რომ მშობელსა და შვილს შორის რაღაც დონეზე მაინც კონფლიქტი არ ხდებოდეს და ძირითადად ჩემი მიზეზით არის. კი მქონია კონფლიქტური სიტუაციები, ხშირად მეთქი ვერ ვიტყვი, მაგრამ უმეტესწილად ისევ ჩემი ბრალი იყო, მაგრამ უფრო გაგებაც იყო მშობლების მხრიდან, მშობლები ვერ მიგებდნენ. თქვენ სურვილებს აფასებს სათანადო თქვენი მშობლები? ნაწილობრივ. კი, როგორ არის? იცით რა, მქონია კამათები რაღაც ალგეული წყენინებაც ერთმანეთის დაუშვათ, მაგრამ მე პირადად ამას კონფლიქტს არ დავარქმევდი. ეს ძირითადად იყო რა ვიცი, განსხვავებული შეხედულებების გამო ალბათ. კონფლიქტი და ხარ ამის ეს სერიოზული ყოფილა გართული. ისე კამათი და წყენინება ეს როგორც ყველა ოჯახში იყო. თქვენ სურვილებს და მოთხოვნილებებს თუ აფასებს თქვენი მშობლების სათანადოდ თუ იგრძნობა რაღაც დროის გავლენა მაინც ის ძველი თაობა თქვენი ახალი თაობა? ეს რა თქმა უნდა იგრძნობა, მაგრამ ჩემი მშობლები ყველანაირად ცდილობენ გამიგონ და ყველა ჩემის დააკმაყოფილონ. დიახ, ისე განსხვავება რა თქმა უნდა არის, როგორც შეხედულებაში, აზროვნებაში, ეს ბუნებრივია მე მგონი. ნუ რა თქმა უნდა რაღაც უთანხმოება იყო, მაგრამ არც ძალიან ისეთ სერიოზულ ფარგლებში. ყველაზე საზარელი დიქტატი მშობლის დიქტატი გახლავთ. ადამიანის თავისუფალი ნებისმცნება ისედაც არ არსებობს. წინააღმდეგ შემთხვევაში სოციოლოგია როგორც მეცნიერება არც იარსებებდა. და თუ კი ვინმეს მიაჩნია მისი თავისუფალი ნება სწვისი, მით უმეტეს თავისი პირმშოს თავისუფალი ნების განსაზღვრელი უნდა იყოს, წარეთ ცდება და ამის ნაყოფს მალე იგენებს. მშობელთა და შვილთა ურთიერთობა არ ახალია, ძველია, ახალს ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, თუნდაც იმიტომ რომ არც თუ ისე დიდი ხნის გამოცდილება მაქვს, თუ 8 წელი დიდ დრო არ ჩაითვლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს 8 წელი მაძლევს იმის საფუძველს, რომ გარკვეული ურთიერთობა შევნიშნო და აღნიშნო კიდევაც რა იყო ვთქვათ ამ 8 წლის უკან, 8 წლის განმავლობაში და მომავალში რა იქნება, ამას ვერ მოგახსენებთ. მქონია შემთხვევები, როდესაც მშობლებსა და შვილებს შორის საკმაოდ გართულებული ურთიერთობა მიხილავს და ძალიან ტრივიალურ ჭეშმარიტებას თუ არ მოგახსენებთ, მასწავლებელი მეორე დედაო რომ მიტყვიან, მაშინ იმის თქმის უფლებაც მაქვს, რომ მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის ურთიერთობაც გარკვეულად გაუტოლო მშობელსა და ბავშვებს შორის ურთიერთობას. ყოფილა შემთხვევა, როდესაც მშობელს შეუზღუდავს, მისდაუნებურად იქნებ ქვეცნობიერად, მაგრამ შეუზღუდავს ბავშვი და ბავშვს თავისუფლება სხვასთან მიმართებაში უნახავს. ყოფილა შემთხვევა, რომ მშობლისაგან მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, მაგრამ დაშინებული გარკვეულწილად ბავშვი უფრო უარესი საქციელისკენ წაუყვანია მშობლის თუ ძალიან ხმამაღალი ნათქვამი არ არის დიქტატს. იმას რომ ბავშვს ეშინია იმისა ვთქვათ სახლში არ მიიტანოს ორიანი. იმის გამო რომ ბავშვს ეშინია სახლში არ მიიტანოს ორიანი და იცის რომ ამის მიზეზს კი არ დაიწყებენ, მიზეზის ძებნა სახლში, არამედ პირდაპირ დასჯიან, ზოგ შემთხვევაში ფიზიკურადაც კი დასჯიან, ბავშვი ცდილობს რაღაც სხვა გააკეთოს. კონკრეტულ შემთხვევაში ეს სხვა შეიძლება იყოს ის რომ ის ორიანი გადაასწოროს ვთქვათ ხუთიანად. ნუ ბავშვი ამას ვერ